მოგესალმები მეგობრებო. დღეს ვისაუბროთ სამართალზე და სამართლიანობაზე. შეიძლება ადამიანს ესმოდეს რა არის სამართალი, თუნდაც კანონების ჩარჩოში, მაგრამ ამავე დროს არ იყოს სამართლიანი და იყენებდეს ამ სამართალსაც ისე, როგორც მის შინაგან მდგომარეობას სჭირდება და აწყობს. მაგალითად, როცა ბათუმის მეექვსე საშუალო სკოლაში ვსწავლობდი და შემოვიდა და იქ ან ყოველ წელს ან შვალეთში ზამთრის ხარეს და ასე შემდეგ ვიღაცა ახალი მოსწავლე და იყო ბიჭი მით უმეტეს, ჩვენს კლასში გარკვეულ კატეგორიას ჰქონდა როგორ ითვისება. როგორც კი ნახავდნენ ვიღაცა ახალს, ავტომატურად ფიქრობდნენ, რომ ეს ჩვენი კონკურენტია ყველა მიმართულებით და იწყებდნენ მის მაქსიმალურ დონეზე ბრბოს თვალში ცუდი საქციელების თესვას, რათა დაეჩიჩიავებინათ და მერე დაეწყოთ კვება მისი ენერგეტიკული. თქვა და დაждებოდა კლასში და უწყებდნენ დაცინვას, არა და ადამიანს არ იცნობიან საერთოდ, ხტებით? და იმას ვერ ვიტანდი ბავშვობიდან. ვიღაცა თუ ძლიერი აღმოჩნდებოდა, გაუჯეჯგვალდა თავპირს ამათ. მაგრამ ვინიცობა ისეთ თუ შეხვდებოდა, პატიოსანი იყო, მაგრამ უბრალოდ ყველას ერთნაირი სიტყვის ბაგაჟი არ ჰქონდა და არა აქვს. ამის გამო დაუწყებდნენ აფთრებივი ძიძქნას. აი მას როგორც კი შემნიშნავდით მე და ჩემი კიდე რამდენიმე ძმა კაცი, ჯერ აი ამათ სიტყვით ვაფრთხილებდით რაღაცეს, მინიშნებას უკეთებდით, შენიშვნას ვაძლევდით, მაგრამ თუ შემნიშნავდით, რომ არ ისვენებდნენ და არასვენებდათ გამჩენი, მე გადავდიოდით ცოტა უფრო სხვა ფაზებს. ერთზე ჯაჭვის მაგ თავზე გადარტყმული და ამას იმის გამო კეხვდები, რომ ძალადობაა კარგი, არა. უბრალოდ მხეცად რო აქცეული, ხორად. იმასთან შეიძლება სხვა მეთოდითაც დაიწყო მიდგომა. აი ასეთ კატეგორიასთან არ არაობებს ვეძახდი ამათ ყოველთვის. როგორ შეიძლება ადამიანი შემოდიოდეს კლასში, ეს კლას პირობითად ვეძახი, თორემ მთელი სტრუქტურების თვალსაზრისით გადაამრავლეთ ახლა ეს, რაც ხდება ინგლისურ ნამდვილში. და რატომ ხდება? იმიტომ რომ მას თავის დროზე ოჯახში აღზრდა აკლდა, გაზრდა აკლდა, სადღაც გაექცა მშობლებს, ან თვითონ მშობლები იყვნენ ამაზე უარესად გაქცეულები თავის ეგრეთ წოდებულ ცხოვრებაში და ბავშვის ჩამოაყალიბეს ასეთი დამპალი ღერძი და მერე ის ბავშვი რო აი ამას ხედავს, მოდის კლასში და უარეს აკეთებს, ან იგივეს იმეორებს, ხო? და მერე კითხულობენ, რატოა ჩემი ბავშვი აი ასეთ მდგომარეობაში, იმიტომ რომ გოჭად რო დაუწყევ გაზრდას და აღზრდას, მერე არ უნდა გაიკვირდეს ხორად რატომ ჩამოყალიბდა, ხვდებით? გამონაკლის შემთხვევების გარდა, იმიტომ არსებობს ცუდ ოჯახებშიც კარგი შვილი გააზრდელა, მიუხედავად იმისა, რომ მშობლები ცუდები იყვნენ, და არსებობს კარგ ოჯახებშიც ცუდი შვილები, მაგრამ უმეტესწილად მაინც მშობლები მოქმედებენ ბავშვებს და მათ ფსიქოლოგიაზე, რის მერეც ყალიბდებიან სულიერ იმპოტენტებად უმეტესობა, ისევ გამონაკლის შემთხვევების გარდა, რომლებიც ამოდიან ამ ჭაობიდანაც, ან გადაიქცევიან ნამდვილ პიროვნებებად, ადამიანებად და ყოველთვის თვითონაც ცდილობენ სხვებთან, რომ იყვნენ სწორი საქციელის შიგნით გამართულები. იზრდებიან ყოველდღიურად, არა აქვთ ის ამბიცია მე ვარ რაც ვარ და სხვა დანარჩენი არავინ არაფერი არ არის, ხვდებით? და აი ესეთი სწავლა შეიძლება როგორც პატარისგან, ისევე დიდისგან. როცა სიმპტომატურად უყურებ და აკვირდები ადამიანს, ვინც არ უნდა იყოს კინ ბავში, კინ საშუალო, კინ დიდი, იქ ხვდები ვინ რა პრობლემაში დგას საკუთარ თავთან და შესაბამისად იქიდან მოქმედებს, ხო? ეს არის სარკისებური პრინციპი. კოკასა შიგან რაცას დგას, იგივე წარმოდინდებისო. როდესაც ჩვენ საუბრობთ სამართალზე და სამართლიანობაზე, სამართლიანობა ბევრს არ სიამოვნებს. რატო? სიამოვნებთ იქამდე, სანამ სხვებზე საუბრობ. ინგ თავსაც დაგიქნებენ, დაგეთანხმებიან კიდევა, თავის ხოშსაც გაისწორებენ ასე თქვა, მაგრამ როგორც კი მათ შეეხებათ სიმართლე, ოო, აი ასეთ დროს უკვე იწყებს მასში არსებული დემონების გაღვივება და ამოსვლაზევი და უკვე შენ ხდები მისთვის მტერი. რატომ? იმიტომ რომ სიმართლის ყველაზე შენიაო და ყველაში იგულისხმება კატეგორია ასეთი, რომლებიც საუბრობენ სხვებზე, მაგრამ არ საუბრობენ საკუთარ თავზე. და
საკუთარე თავზე, რო დაიწყეთ პირველ რიგში ყურადღების გამახვილებას და აღმოვაჩენთ რა იყო ჩვენ ცხოვრებაში სწორი, რა არასწორი ყოველდღის განმავლობაში, დღის ბოლოს რო დაფიქრდებით, სვინ სად რაში ვცოდეთ, მერე დაიწყეთ ამ საქციელების გაცვლას, გაფილტვას, სწორად ჩამოყალიბებას, აი ეს დროს გარდავიქმნებით ჩვენ ნამდვილად და ვიქცევით თავისუფლები. თორე იმაზე თუ ფიქრავ ყოველდღი ვისად შეჭამო, ვისად უკბინო, ვის რა ზიანი მიაყენო, მით უმეტეს არასამართლიანი. აი ესე დროს რა თქმა უნდა შემოგიბრუნდება ეს როგორც ბუმერანგი, ხო? და ჩანხარ, ნამდვილი სახე გიჩანდ. ისე როგორც მე მიჩანს ჩემ ცხოვრებაში ნამდვილი სახე, რა თქმა უნდა. მაგრამ უბრალოდ მე ვერ ვიტანდი კიდევ რას. ანუ როდესაც გაბრალებენ ისეთ რაღაცას, რაც არ ჩაგიდენია. ან მამა გაბრიელს აი ნათქვამი თუ შენ სიტყვაზეც ცილს დაგწამებენო, რომ დაითმინო, ორჯერ მეტად ამაღლდებიო, ორჯერ მეტად პირობითად ვამო, ანუ ამაღლდებიო და ერთი საფეხური წინა იწევო, ვეთანხმები ამაშიც. არა, არის მომენტები, როდესაც არ უნდა გაუტარო, ხდებით? იმიტომ რომ მას დრო გონია, რომ გაუტარე, მას ის ფიქრობს, რომ ის მართალია და რეალურად შეიძლება ადამიანი მართალი არ იყოს, მაგრამ გაუტარე იმის გამო, რომ უბრალოდ ხტები, რომ მასში რა ხდება შინაგანში. და უმეტესობა ასე დროს აშვება იმის ნაცვლად, რომ აზრზე მოვიდეს და დაფიქრდეს, რის გამო გამიტარა ამან? იმის გამო ხوارო, რომ სადღაც შეიძლება მეც რაღაც არასწორი ვქენი და უბრალოდ შეგნებულად არ ამყვა. რამეთ ფიქრობს რას? მე მართალი ვარ, ეთყობა, რა გამიტარა და მერე მეორეჯერ და მესამეჯერ უარეს გააკეთეს და რომ მეორეჯერ და მესამეჯერ გამომახვილე ყურადღებას, რას გეტყვის ეცი? პირველ შემთხვევაში სად იყავიო? აი ამიტომ გეუბნებით პირველივედან რო დაუწყეთ იმას ბროწეულის ოყნის დამზადებას იმპერატორული თვალსაზრისით, მერე ყველა იგებს მეტნაკლებად ვინც სად არის მის თავთან, ხდებით? და სიყვარული პირველ რიგშია, რა თქმა უნდა, საჭირო სიკეთე, სამართლიანობა, უბრალოება, მაგრამ უმადურობა არ მეყვარს. არც სიტყვაზე ამბობ, როდესაც ცილს წამებენ. გასაგებია, ბრო ამით ცხოვრობს. ამას თუ ცხოვრება ქვია, ბრო ამით სუნთქავს. რადგან ბრო ეშმაკშია. და ჩვენ და ამოვიდე ამიდან, გამთავისუფლდეთ. ჩვენს თავზე რო გავიმარჯვე და დავდგებით იმაზე მაღლა, რაშიც ახლა ვართ, აი ესე დროს იწყება სწორად ამოქოქვა. და სხვა შემთხვევა არის ილუზიები უბრალო. ჩვენ თამაშობთ, რომ ასეთები ვარ და ისეთები ვარ. და საერთო ჯამში ემხობით იმ ისეთებს და ასეთებში ყველა მიმართულებით. და ნამდვილი სახე გვიჩანს ჩვენ ყოველთვის, ესეც გახსოვდეთ. როგორც არ უნდა შევკმაზოთ სიტყვები, როგორც არ უნდა დავიწყოთ სპექტაკლების დადგმა მოქმედებებში, ჩვენ ჩანვართ ღმერთთან. და მთავარია ღმერთთან ვიყოთ მართლები. კიდე, საერთო ჯამში. და ვინ რა სიტყვის, ეს მათი შინაგანი მდგომარეობის შედეგია. მე თუ რაღაცა სხვაზე ვამბო, ამით მე ჩემს თავს ვამხელ, კარგშიც და ცუდშიც, და ის სხვები თუ ჩემზე საუბრობენ, რა თქმა უნდა, ისინი ცხილებულნი არიან. და იესო ქრისტეს და ზოგადად ღმერთისას ეს კარგად აქვს ჩამოყალიბებული, მათივე სიტყვები ამხელენ მათო. და იმას კი არ უსმინო, ისინი სხვები რა საუბრობენო მასზე, მას მოუსმინო სხვებზე რა საყალიბებს. ერთმა გვიშველოს ყველას, დიდება ქრისტე ღმერთშია, ადამიანობაშია, მორალშია, ზნეობაშია. და თუ ვინმე ცოტა უხეშად გესაუბრებით, ეს იმის გამო არ ხდება, ყოველთვის გახსოვდეთ, რომ თითქოს და თქვენი გაბოროტება მინდა, სადღაც ჩასაფრებული ვარ იმ თვალსაზრისით, რომ გაგანადგუროთ. მაქსიმალ დონეზე ვცდილობ, რომ ადამიანები ვიქცეთ ადამიანებად, მაგრამ ზოგჯერ ის უხეშობას იმის გამოა საჭირო, ეს რას გავს, იცით? აი დამპალტოც რო უცბად მოუკვეთავ და ხე ჯანსაღდება, აი ესეთი რაღაცები ხდება. არა, უმეტესობა ამას სხვანაირად ხარშავს და ხარშავს ისე, როგორც მას სურს და უნდა. და ჩემი ლაპარაკიდან დასკვნები რო გამოვაქვთ, კიდე ეს მათი პრობლემაა, მე ჩვენს საუბარზე ვარ პასუხისგებელი. და ეს დასკვნები ეს მათია და არა ჩემი. ასე რომ სიყვარულისთვის, დედამიწაზე სიყვარულისთვის, ოროტებისთვის კი არაო, სიყვარულისთვის. დიდდება ქრისტე ღმერთს.